მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ დღეს გამონახეთ დრო და ერთად ვატარებთ ამ დროს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში მე-6 კორპუსში სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებათა ფაკულტეტზე. მადლობა სტუდენტებს, ჩემს კოლეგებს, დაინტერესებულ ფართო საზოგადოებას, რომელიც აქ არის. დიდი მადლობა ასევე მაყურებელს, რომელიც შემოგვიერთდა. ლექცია 45 წუთი გაგრძელდება და შემდეგ, როცა თქვენ სურვილი გექნებათ, დაიწყება დისკუსია და იმედი მაქვს, რომ იქნება საინტერესო შეკითხვები და მოსაზრებები. ასევე გამოვთქვა იმის იმედს, რომ თქვენ შესაძლებლობა გექნებათ, რომ ამ ლექციიდან ყველამ წაიღოთ ის, რაც თქვენთვის არის სასარგებლო, რომელიც შესაძლოა გამოგადგეთ თქვენ ახლა ან მომავალში, როდესაც თავად ჩათვლით ამას საჭიროდ. თემა, რომელზეც დღეს უნდა ვისაუბროთ, არის ტრანსი, ფსევდორეალობა და მედია. თავისთავად ეს სამი საკითხი ესე მოკლედ რომ ვთქვათ, რაზე იქნება ლექცია, ეს არის მედია როგორ ქმნის ფსევდორეალობას, ტრანსის, ფსიქოლოგიური ტრანსის და ჰიპნოზის ელემენტების გამოყენებით. და ეს თემა კვეთავს და აერთიანებს ინტერდისციპლინურ კონტექსტს და ინტერდისციპლინურ სფეროს, ისეც როგორიც არის მედია ფსიქოლოგია. თავისთავად ტრანსი, ფსიქოლოგიური ტრანსი, ეს არის ფსიქოთერაპიის მიმართულება და ეს არის ძალიან ბუნებრივი ადამიანის ფიზიოლოგიური მდგომარეობა. თურმე ჩვენ ტრანსი გვაქვს დღის მანძილზე შეიძლება ბევრჯერ გქონდეს ტრანსი, მაგალითად, როდესაც ადამიანი უსმენს მუსიკას. ის მსუბუქ ტრანსში არის. ჩვენ გვინახია ადამიანი ასევე შეიძლება ძალიან ღრმა ტრანსშიც იყოს, მაშინ როდესაც მუსიკას უსმენს, გააჩნია რა მუსიკაა და რა ზემოქმედების ქვეშ არის ასევე ადამიანი. როდესაც ადამიანი ლოცულობს და კონცენტრაციას ახდენს კონკრეტულ საგანზე, შეიძლება სანთელი იყოს, შეიძლება ხატი იყოს, ესმის ჰიპნოტაბელური, მონოტონური ხმა, შეიძლება კინესთეტიკური, გზნობითი ორგანოებიც იყოს ჩართული, რომ საკმევლის სუნიც მოქმედებდეს. აქაც ჩვენ ვიცით, რომ რელიგიასაც შეუძლია, რომ ადამიანი გარკვეულ ტრანსულ მდგომარეობაში შეიყვანოს. ჭამის დროსაც კი, როდესაც ადამიანი კონცენტრირებული არის იმაზე, რომ მინიმიზება გაუკეთოს საკუთარ შიმშილის სტრესს, ამ დროსაც კი მისი არაცნობიერი არის უფრო მოწყვლადი და ის არის ასევე შესაძლოა იყოს მსუბუქ ტრანსში. და თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც ადამიანი მედიას უყურებს, ისე რომ შეიძლება თავად საერთოდ ვერ აცნობიერებდეს, ის შესაძლოა იყოს გარკვეული ტრანსული ზემოქმედების ქვეშ. ოღონდ ტრანს აქვს თავისი ალგორითმი, როგორც მუსიკაში, როგორც ტექსტში, რომელსაც ჩვენ ვკითხულობთ. ფსიქოთერაპიული სეანსის დროს, როდესაც კლიენტს ელაპარაკება თერაპევტი და ზუსტად ეს ელემენტები აღმოჩნდა, რომ არის ძალიან კარგად ინტეგრირებული მედიაში. და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ აი ამ სინთეზზე, რომელიც არის პრინციპში ახალი და უკვე თანამედროვე ტექნოლოგიებით, თანამედროვე მეცნიერებაც იძლევა იმის საშუალებას, რომ ტვინს უფრო კარგად დავაკვირდეთ და გავიგოთ რა როგორ მოქმედებს ადამიანზე და მის ქცევაზე. ადამიანის ტვინზე წარმოსახვა თურმე იგივენაირად მოქმედებს, როგორც რეალობა. ვიცით, რომ პატარა ბავშვს ხშირად უჭირს რეალობის და ფანტაზიის გარჩევა, ის მულტფილმს და ზღაპარს აღიქვავს ისე, როგორც რეალობას და შემდეგ უკვე ჩვენ ვიცით, რომ მხატვრულ ფილმს როდესაც უყურებთ და იქ მაგალითად არის ძალადობის სცენები, ეს ყველაფერი დადგმულია, მაგრამ სადღაც შესაძლოა ესეც მოქმედებდეს ჩვენზე და ან გული აგვიჩქარდეს, ან ვიტიროთ, ხო, როდესაც ფილმს უყურებთ და თითქოს ვიცით, რომ ეს ყველაფერი გამოგონილია და არ არის ნამდვილი, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ჩვენზე მოქმედებს. მე მინდა შემოგთავაზოთ თქვენ ესეთი პატარა მოგზაურობა დროში. ჯერ მინდა რომ წავიდეთ მე-20 საუკუნეში, მაშინ როდესაც მედია და მისი ბუმი არ იყო ესეთი საყოველთაო.
როდესაც ჯერ კიდევ არ საუბრობდნენ იმაზე, რომ მედიას შეუძლია სასწაულების მოხდენა ადამიანის ტვინზე, არჩევნების მოგება შეუძლია, ომების მოგება შეუძლია, საინფორმაციო ომი ესეთი ტერმინი არ არსებობს, მაგრამ მედია უკვე არსებობს. ეს არის 1922 წელი, როდესაც უოლტერ ლიპმანი წერს თავის საეტაპო ნაშრომს, რომელსაც ეწოდება საზოგადოებრივი აზრი. უოლტერ ლიპმანის ეს ნაშრომი არის ერთ-ერთი ყველაზე ხშირად ციტირებადი ნაშრომი, როგორც საზოგადოებასთან ურთიერთობის სფეროში, PR-ის სფეროში, ასევე ერთ-ერთი ყველაზე ხშირად ციტირებადი ნაშრომი მედიის სფეროში, მედიის კვლევებში, იმიტომ რომ ბრიის წესრიგის თეორიაც სწორედ აი ამ ხედვიდან წამოვიდა და შემდეგ ფრეიმინგის, პრაიმინგის თეორიები, რომლებიც რა მიმართულებითაც მედიაში კვლევები ტარდება, სწორედ ეფუძნება და ციტირებს უოლტერ ლიპმანს. 20-იანი წლები უკვე ის პერიოდია, მე-20 საუკუნის 20-იანი წლები, როდესაც ფსიქოლოგია უკვე რაღაცა პოპ-მეცნიერებად არ აღიქმება და უკვე როგორც სამეცნიერო სფერო ისე პოზიციონირებს. და რა თქვა უოლტერ ლიპმანმა? უოლტერ ლიპმანმა თქვა, რომ ადამიანის ტვინში არის გამზადებული გამოსახულებები, რომლებიც ზეგავლენას ახდენს იმაზე, როგორ აღიქვავს ადამიანს საერთოდ რეალობას. და ეს გამოსახულებები, რაც ადამიანის ტვინში არის, შესაძლოა იყოს ისეთი ფილტრი და ისეთი სათვალე, რომ აი ცხვირწინ რაც აქვს ადამიანს და რაც რეალობა, რაც არის, გიმტკიცებდეს, რომ სინამდვილეში ესე არ არის. და ამას ის უწოდებს ფსევდო გარემოს და ფსევდო რეალობის შექმნას. მაგალითისთვის მას მოყავს პლატონი, კიდევ უკან რო წავიდეთ, ანუ ჯერ კიდევ ჩვენ წელთაღრიცხვამდე, მაშინ საერთოდ მედიაზე და მედიის ინფრასტრუქტურაზე ბუნებრივია საუბარი არ არსებობდა, თუმცა everything was first imagined, როგორც ამბობენ, ხო, მაინც ადამიანის ტვინი თავის ფანტაზიაში წარმოიდგენს იმ სტრუქტურას, რასაც შეიძლება დღეს ჩვენ ვხედავთ როგორც მედიას. და ლიპმანი ამბობს, რომ ის, რაზეც პლატონი საუბრობდა გამოქვაბულის მღვიმის allegory of the cave, ხო, ალეგორიაში, ეს არის ზუსტად ფსევდორეალობის შექმნის ძალიან საინტერესო მოდელი. მე მინდა რომ გავიხსენოთ ჩვენ სახელმწიფოში, რაზე საუბრობს პლატონი. პლატონი საუბრობს იმაზე, რომ წარმოიდგინეთ, რომ ადამიანების გარკვეული ნაწილი არის გამოქვაბულში, ისინი არიან მიჯაჭვულები და უყურებენ კედელს. თვითონ ეს სიტყვაც, რომ ეკრანზე მიჯაჭვულები არიან, სიტყვა ეკრანს ის არ იყენებს, მაგრამ უყურებენ რაღაც გამოსახულებას, რომელიც ჩანს კედელზე. ოღონდ მათ არ შეუძლიათ ერთმანეთთან კომუნიკაცია, ანუ ჩართულობა არ აქვთ და ისინი იმ რეალობას, რომელიც მათ უკან არის, აღიქვავენ იმ ჩრდილებით, რომელიც ჩანს მათ პირდაპირ. ეხლა უფრო კონკრეტულად მე ამისი რეკონსტრუქცია, რაზე ლაპარაკობდა პლატონი, როდესაც გაკეთდა, აი დაახლოებით ესეთ სცენას აღწერს, რომ ჩვენ ხედავთ პატიმრებს, რომლებიც კედლის მარცხენა მხარეს, თქვენგან მარცხენა მხარეს არიან, მიჯაჭვულები, კედლის მეორე მხარეს არიან სახიობები, რომლებიც გარკვეულ ფიგურებს აჩვენებენ კედელზე. ოღონდ პატიმრებმა არ იციან, რომ ეს მოგონილი ფიგურები არის. მათ რეალურად გონიათ, რომ ხედავენ დოგს, ხედავენ ფრინველებს, ხედავენ ცხენებს, ხან ადამიანებს და ესე წლების მანძილზე ეს ადამიანები, სახიობები ერთობიან, ასე ვთქვათ, და ამ ადამიანებს აჩვენებენ, რა ხდება კედლის მიღმა. და აი ეს გაშუქება, რომელიც არის რაკურსის მიხედვით, საიდან იქნება გაშუქება, ბუნებრივია, აი ამ ფიგურების ფორმები ამის მიხედვით იცვლება. პლატონი სვავს ასეთ კითხვას და ჩვენ შეგვიძლია რომ ამ კითხვას უპასუხოთ ან ხმამაღლა ან ჩვენთვის გულში, რომ როგორ ფიქრობთ თქვენ, რომ გქონდეთ ამ ადამიანებს იმის შესაძლებლობა, რომ ერთმანეთს გაუზიარონ ინფორმაცია იმის შესახებ, რას ხედავენ, შეიძლება თუ არა მათი წარმოდგენები იმაზე, რაც არის რეალობა, ხო?
დიალოგი მიდის იმგვარად, რომ სავარაუდოდ ამგვარი კომუნიკაციამ შესაძლოა გარკვეული, აი რასაც მედიაში ვეძახით, ფრეიმები შეცვალოს. კეთილი. მაშინ რა მოხდება ამ ადამიანებს, რომ მივცეთ საშუალება იმისი, რომ სხვადასხვა ხრიდან, უფრო ახლოს, ან უფრო გვერდიდან შეხედონ იმას, რასაც ისინი უყურებენ, შეიცვლება თუ არა მათი წარმოდგენა იმაზე, რა ხდება რეალურად მათ უკან. ანუ ისინი ამას ფიქრობენ, რომ ეს არის რეალობა და ეს არის ცხოვრება მათი, ხო? და კი, ნამდვილად შესაძლოა კიდევ ბევრი რამ შეიცვალოს. და მთავარი კითხვა, რომელსაც სვავს, არის რომ თქვენ როგორ ფიქრობთ, ერთჩვენიერ დღეს ეს კედელი რომ გაქრეს და ამ ადამიანებმა რომ დაინახონ სინამდვილეში რა ხდება. როგორ ფიქრობთ, ამ ადამიანებისთვის ესე მარტივი იქნება ამ რეალობის აღქმა? ყველა პასუხობს, რომ არა, ამათ ესენი ძალიან შოკი იქნება მათთვის რეალურად და ბევრმა მათგანმა შეიძლება მტკიცებაც დაგიწყოს, რომ არა, აქ ნამდვილად ცხენი იყო და აქ ნამდვილი ფრინველი იყო და აქ ნამდვილი ადამიანი იყო, იმიტომ რომ ეს არის გამოსახულებები და იმიჯები, რომლებიც მათ ტვინში უკვე ჩაბეჭდილი არის. კეთილი, მაშინ ეს ადამიანები ნელ-ნელა რომ ძის სინათლეზე ამოვიყვანოთ, ან უცებ რომ ამოვიყვანოთ ძის სინათლეზე, ხო, სადაც რეალობაა, სადაც ნაღდი ცხოვრებაა, რას იზამენ ეს ადამიანები? აი, ძალიან გაუჭირდებათ, ალბათ დაბრუნდებიან უკან, საპყრობილეში, ხო? ამიტომ ჯობია რომ რაღაც სიახლეს ნელ-ნელა მიაჩვიო ადამიანი, ჯერ იქნებ ღამე ამოვიდნენ, ღამის შუქზე შეხედონ რა ხდება, შემდეგ იქნებ ნელ-ნელა გაშუქება, როდესაც იცვლება, აი ისე მიიღო ნელ-ნელა ის რეალობა, რომელიც ჩაანაცვლებს ნელ-ნელა იმ ფსევდორეალობას, რომელსაც ისინი უყურებენ. და ეს თანმიმდევრულობა ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ზოგადად ადამიანმა თავის წარმატებული პროექტები განახორციელოს. ანუ ყოველთვის რაღაც მიზანს რომ ხედავთ, მაგალითად და ყოველთვის რაღაც სვლები, რომელიც ვიცით რომ უნდა გავაკეთოთ, ჯობია ეს თანმიმდევრულად გაკეთდეს, ვიდრე ერთიანად გავიქცეთ და აი დაუშვათ ეს ეფექტი მივიღოთ. მე საბჭოთა კავშირის ნგრევა მახსენდება ხოლმე პლატონის ამ იგავზე. იმიტომ რომ როდესაც რკინის ფარდა ჩამოიშალა და ადამიანებმა რეალობა დაინახეს ისეთი როგორიც არის, დღესაც კი შეიძლება შეგხვდეთ ადამიანი, რომელიც გეუბნებათ, რომ არა, ის ძალიან კარგი იყო. და ევროპა სინამდვილეში ან ამერიკა სინამდვილეში ესეთი კარგი კი არ არის, ხო საკუთარი თვალით ხედავენ, არა როგორია. და არ არის ისეთი, როგორცაც მათ აჩვენებდა ფსევდორეალობა, ხო? მათ ჩრდილების ყურება ზოგს დღემდე ურჩევნია. რატომ? ქართველებს გვაქვს ხო შეჩვეული ჭირი ურჩევნიაო, ხო? იმიტომ რომ ეს მაინც კომფორტთან არის ასოცირებული და ეს კომფორტულ მდგომარეობასთან არის ასოცირებული და ის რაც არ იცი და ის რაც ახალია, ამას სჭირდება შეჩვევა. ლიპმანი ამბობს ესეთ რაღაცას, რომ ნებისმიერი პროგრესი, რომელიც მოხდა კაცობრიობის ისტორიაში, იყო ფსევდორეალობების და ამ იმიჯების ნგრევა. მაგალითად, ადამიანს ეგონა, რომ აი ესე ეგონა, ტვინში ეს იმიჯი იყო, რომ დედამიწა არის ბრტყელი. და ეხლა უცბად ეუბნებია, რომ არ არის ბრტყელი დედამიწა და აი მრგვალია და გამოკიდებულია ჰაერში. და წარმოუდგენელია, რომ ადამიანმა, რომელსაც საუკუნეების მანძილზე ესე ეჯერა, აი უცბად მიიღოს ეს რეალობა, ხო? ამიტომ არის პროტესტი და ამიტომ აი ეს შეგუება ამ ინფორმაციასთან და ამ სიახლესთან გარკვეულ დროს მოითხოვს და უკვე თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით და მედიის ჩართულობით აი ეს რეფრეიმინგი ამ ფსევდორეალობის შეიძლება იყოს ძალიან საინტერესო პროცესი. ნუ რაღაც შორს წავიდე და პოლიტიკოსებს, რომლებსაც ჩვენ უყურებთ, მათაც აქვთ ხო ტვინში კონსტრუირებული რაღაც ფსევდორეალობა, ხანდახან გვიკვირს ხოლმე, აი როგორ ვერ ხედავენ ახლა ამ რეალობას, ხო, რომელიც მათ გარშემოა. და თითქოს ვერ ხედავენ იმ კედელს, რომელსაც ასკდებიან, მერე შეეჯახებიან ამ კედელს, დაიმსხვრევა ეს ფსევდორეალობა, ურემი რომ გადატრიალდება, გზა მერე გამოჩნდებაო და მერე ხდება აღქმა და ნაბიჯის წინ გადადგმა. თუ ისევე არ მოხდა ახალი ფსევდორეალობის შექმნა და ისევე აი ამ გამოქვაბულში დაბრუნება, რომელიც შესაძლოა ვიღაცისთვის იყოს კიდევაც კომფორტული. მე მინდა რომ შემოგთავაზოთ ესეთი პატარა ექსპერიმენტი და აი ესეთი სიტყვა, როგორც არის სამყარო, ყველამ ვიცით ამ სიტყვის მნიშვნელობა. მე
დავითვლი 10-დან უკუთვლას გავაკეთებ და აი ერთს როცა ვიტყვი, თქვენ შეგიძლიათ რომ აი უბრალოდ გააცოცხლოთ ის გამოსახულება, რომელიც თქვენთვის ასოცირდება სიტყვასთან, როცა გესმით სიტყვა სამყარო. კარგით? კეთილი. შეგიძლიათ დახუჭოთ თვალი, შეგიძლიათ არ დახუჭოთ თვალი, შეგიძლიათ მიიღოთ ამ ექსპერიმენტში მონაწილეობა, შეგიძლიათ არ მიიღოთ ამ ექსპერიმენტში მონაწილეობა. მაყურებელსაც თხოვროთ, უსურვილი აქვს, შეუძლია 10, 9, 8, 7, 6, 5, 4, 3, 2, 1. ვინ რა გამოსახულება დაინახა? დედამიწა, ბუნება, დედამიწა, შავი ხვრელი, გალაქტიკა, გლობუსი, კიდევ? რუკა, პოლიტიკური რუკა. პოლიტიკური რუკა. ხანა. როგორ? ხანა. ხანა, ოკეი. ჯვარცმული მაცხოვარი. ჩემთვის მრავალფეროვნება კონკრეტული საგნების გარეშე. ოკეი. ადამიანები. მეც აი ხა დედას განათებული რაღაც დავინახე. მზე. ხო. მე დედამიწა დავინახე. დამინახავს, მაგრამ ვიფიქრე, აი ბიბლიაში რო არის მყარი სამყარო ენაზე. აჰა, ძალიან კარგი. სხვა შორის ძალიან საინტერესო არის ბიბლიაში როგორ არის სამყაროს შექმნა, რომელიც ერთ-ერთი წარმატებული პროექტია, ხო? კაცობრიობის ისტორიაში სამყაროს შექმნის შექმნა როგორი ტექსტით არის დაწერილი. სამყარო, აი ხა ჩვენ ნახეთ, რომ ისეთი სიტყვაც კი, როგორიც არის სამყარო, შესაძლოა ჩვენთვის აბსოლუტურად განსხვავებულ, რაღაც საერთო, მაგრამ მაინც განსხვავებული ფილტრით აღიქმებოდეს და სხვადასხვა იმიჯებს გვთავაზობდეს. და ამიტომ არის მნიშვნელოვანი, როდესაც აი მაგალითად პოლიტიკოსი ესაუბრება აუდიტორიას, თითქოს მარტივი და თითქოს ყველასთვის გასაგები სიტყვებით შეიძლება სხვადასხვა ეფექტი მიიღოს და ამ მესიჯის დროს აი სიტყვების სწორი შეწებება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ დროს კარგია, როდესაც ვიცით რა იცის აუდიტორია და ჩვენი მეტაფორებით და ჩვენი ისტორიებით მათთვის გასაგებ ენაზე რას როგორ ხსნით. ეხლა მარტივია, ხო, ეს ძალიან და თითქოს ამაზე ყველანი ვთანხმდებით. მაგრამ აი წარმოვიდგინოთ, ჩვენ ვაკეთებთ ხოლმე ასევე ამ ექსპერიმენტს აუდიტორიაში, რომ მუსიკოსებს აუხსნათ, როგორ მუშაობს სისხლის მიმოქცევის სისტემა. ეხლა როგორ ფიქრობთ, ისე რო აუხსნათ სამედიცინო ენაზე გაიგებენ? რა თქმა უნდა, ვერ გაიგებენ. მაგრამ თუ ჩვენ მათ ვეტყვით, რომ წარმოიდგინეთ, რომ სისხლი ეს არის მელოდია, რომელიც მოძრაობს. გული ეს არის დირიჟორი, რომელსაც ორი ხელი აქვს, ორი სარქველი და რიტმს არეგულირებს. სასულე ინსტრუმენტები ეს არის ჩვენი სასუნთქი სისტემა. იქ ცენტრალური ნერვული სისტემა შეიძლება იყოს პირველი ვიოლინო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასეთ რთულ საკითხსაც კი, როგორიც არის სისხლის მიმოქცევის სისტემა, ყველანაირი ბიოლოგიური ცოდნის გარეშე ადამიანი გაიგებს, იმიტომ რომ მის ტვინში წამოვა ზუსტად ის გამოსახულებები, რაც მისთვის არის ნაცნობი და მისთვის არის მისაღები. ნებისმიერი ახალი ინფორმაცია, რომელსაც აუდიტორიასაც ვაწვდით, რაღაც კავშირს უნდა პოულობდეს უკვე იმასთან, რაც მან იცის. სამაგეროდ ეხა IT სპეციალისტებს, საინფორმაციო ტექნოლოგიების სპეციალისტებს თუ აუხსნით ჩვენ როგორ მუშაობს სისხლის მიმოქცევის სისტემა, ვეტყვით, რომ სისხლძარღვები არის მაგალითად ტრანზიტორები, დედაპლატა არის გული, პროცესორი არის ტვინი და მათთვისაც იქნება ეს ყველაფერი ძალიან გასაგები. ანუ მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, ჩვენ გამზადებული პატერნები და ის გამზადებული ქარგები, რომლებიც გვაქვს, რა ქარგებია ეს, რომ ახალი ინფორმაცია იმის მიხედვით შევითვისოთ. კიდევ ერთი მაგალითი, რომელსაც ლიპმანი ამბობს, ძალიან საინტერესო მაგალითია, ეს არის გენერალი ჯოფრი, რომელიც აღწერილია წიგნში ესეთი ისტორია, მასთან მივიდა ფოტოგრაფი, ფოტოგრაფმა იცის, რომ დიდი გენერალი უნდა გადაიღოს. მაგრამ ვინ არის ეს გენერალი? ეს გენერალი ადამიანი, რომელსაც ძალიან დიდი ძალაუფლება აქვს, რომელსაც წერენ უამრავ წერილებს, მათ შორის სასიყვარულო წერილებს წერენ, საჩუქრებს უგზავნიან. ანუ ადამიანების წარმოსახვაში ეს არის ძალიან ძლიერი პიროვნება. და
ფოტოგრაფი იხსენებს, რომ მივედიო ძალიან ისეთი ღარიბული სამუშაო გარემო დამხვდაო და გამოვიდაო ადამიანია, რომელიც იყო ძალიან უბრალოდ ჩაცმული და არაფრით არ გავდა იმ გენერალს, რომელიც ჩემს წარმოსახვაში კი არა, 1000-ობით და 10,000-ობით ადამიანის წარმოსახვაში იყო. და ფოტოგრაფი ეუბნება, რომ მე ესე სურათს ვერ გადაგიღებ, იმიტომ რომ არავინ არ დამიჯერებს, რომ ეს თქვენ ხართ. ამიტომ ჩვენ უნდა დავდგათ, აი რასაც ლიპმანი ფსევდოგარემოს უწოდებს. და მოხდა კონსტრუირება, ეს აღწერილი არის, რომ აუცილებლად დაკიდეს რუკა, მედლები, ხო? ქუდი, მაშინ ფოტოშოპი არ იყო, ხო? და არც ინსტაგრამი იყო, სადაც ჩვენ ასევე ფსევდოგარემოს იქ ვაწყობთ ხოლმე, ხო, სპეციალურად, რომ ესეთი გამოვჩდეთ, ან ისეთი გამოვჩდეთ. მაგრამ ფოტოგრაფმა ძალიან მოინდომა, რომ იმ იმიჯის შესაბამისი ყოფილიყო გენერალი, რასაც ადამიანები ელოდნენ. აი, მაგალითისთვის, კვლელს რო აჩვენებენ ხოლმე ტელევიზიით და გვერდზე ადამიანი გეუბნება, რომ არა, ეს მკვლელი ვერ იქნება. რატომ მეუბნები? არ გავს მკვლელს. ანუ ჩვენ წარმოსახვაში მკვლელის არქეტიპი არის როგორი, რომ ის აუცილებლად რაღაცა სისხლი უნდა სდიოდეს და გაბრაზებული უნდა იყოს და აგრესიას ანთხოვდეს და უცბად დაინახა რაღაცა ესეთი შეიძლება არასრულწლოვანი, გამხდარი, სუსტი, უმწევ ადამიანი და მისი ტვინი ვერაფრით ვერ აღიქვავს, რომ ეს შეიძლება იყოს მკვლელი და გიმტკიცებს. აი შესაძლოა შავზე თეთრს გიმტკიცებს, რომ ნამდვილად ვერ იქნება ეს ადამიანი, იმიტომ რომ ჩვენ მედიაც გვიმზადებს მათ შორის და კაცობრიობის მანძილზე ხა ეს პატერნები რა თქმა უნდა ჩამოგვიყალიბდა გარკვეულ იმიჯებს და ქვეყნებსაც აქვთ ბუნებრივია ესეთი იმიჯები, იმიგრანტები მაგალითად საზღვარგარეთ რომ მიდიან, ვიცით რომ მათ ტვინში არის ჰოლივუდს ხედავენ და რომს ხედავენ ისეც როგორცაც მედია აწვდის მას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ გახსოვთ ეს სცენა, აი რო შევხედავთ ერთი შეხედვით, ეს არის ადამიანი, რომელიც ერთვება BBC-ზე, გვერდზე არის მაგიდა, სადაც არის წიგნები, ექსპერტია სავარაუდოდ, ხო, უკან რუკაა, აქაც სამუშაო გარემოა, ოფისია, იმიტომ რომ ჰალსტუკი უკეთია, ისე ჩაცმული არის, როგორც სამსახურში იცვავენ ხოლმე. და მოდით ვნახოთ. Scandals happen all the time. The question is, how do democracies respond to those scandals? And what will it mean for the wider region? I think one of your children has just walked in. I mean, shifting sands in the region. Do you think relations with the North may change? I would be surprised if they do. Pardon me. That's right. My apologies. What's this going to mean for the region? My apologies. South Korea's policy choices on North Korea have been severely limited in the last 6 months to a year because. Okay, ანუ რას ხედავთ ჩვენ რომ თურმე სახლში ადამიანი ხა სახლში ხა როგორ ფიქრობთ რომ ეს ჰალსტუკში დადის, უბრალოდ უთხრეს რომ უნდა ჩაერთო პირდაპირ ეთერში BBC-ზე და უცბად შექმნა ფსევდოგარემო, რომ გვერდზე იქ საწოლია თურმე საწოლზე ხა ესე ხო იქნება დალაგებული წიგნები, როგორც ახლა ვხედავთ ჩვენ, ხო, სპეციალურად დალაგებული, ანუ სურათია შექმნილი, გამზადებული იმიჯია შექმნილი, რომ ხალხმა დაგიჯეროს. რომ ეს ექსპერტია, იმიტომ რომ ბაღში რომ დაჯდეს თავისთან და თავის ძაღლთან და ისე გელაპარაკ, ეს რა ექსპერტია იტყვიან. როგორ შეიძლება რომ ეს ექსპერტი იყოს, ხო? ამიტომ პროფესორი, რომელიც აქ არის წარმოჩენილი, შესაბამისად შეიფუთა უბრალოდ აქ მოხდა ის, რასაც არავინ ელოდა, მერე და ეს ძალიან ვირუსული ვიდეო აღმოჩნდა. ეს კადრი ყველას გვახსოვს და ძმები ლუმიერები, რომლებმაც მე-19 საუკუნის ბოლოს აჩვენეს პირველი კინო, გაცოცხლებული ფოტოგრაფია. მოდით მაინც ვნახოთ. არავის არ გეშინიათ, ხო? რომ ატარებელი მოდის, ბუნებრივია. პირველად, როდესაც ეს კადრი ნახეს პარიზში,
ეგონათ რომ რეალურად მოდიოდა მატარებელი და პანიკაში ჩავარდნენ და გაიქცნენ. თუმცა მეორეთაც ნახეს, მეორეთ უკვე სხვანაირად შეხედეს, მესამეთ უკვე სხვანაირად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იმ პერიოდის ადამიანს რომ დღევანდელი ბლოკბასტერი ენახა, წარმოიდგინეთ რა დაემართებოდა მას, ხო? ალბათ ძალიან გაუჭირდებოდა რეალობის და დადგმული ფსევდორეალობის აღქმა. უკვე მე რადიო, როდესაც პოპულარული გახდა, ცნობილი ორსონ ველსის გადაცემა, შეგვიძლია გავიხსენოთ, როდესაც მან რადიო დადგმა სპექტაკლი წაიკითხა, ანუ რადიოთი გადასცა, სადაც სამყაროთა შორის იყო ომი და იქ სცენარი არის ესეთი, რომ მარსიელები უტევენ დედამიწას, ეს მაშინდელი აუდიალური ეფექტებით არის გაფორმებული და როგორც New York Times-ი წერდა იმ პერიოდში, ამან პანიკა გამოიწვია, საყოველთაო პანიკა ხალხში და რეალურად ადამიანებმა მართლა დაიჯერეს, რომ მარსიელები უტევდნენ დედამიწას და შემდეგ მოხდა ამისი ხელახლა განმარტება, რომ სინამდვილეში იყო დადგმა და ასე შემდეგ. ახლა შეიძლება ეს რაღაცაზე გაგვეღიმოს, მაგრამ ახლა მოდელირებული ქრონიკაც ხო გვახსოვს, როდესაც აი მართლა ტრანსში ვიყავით და მართლა გვეჯერა ის, მიუხედავად იმისა, რომ გამოსახულებას უყურებდით, უკვე ნანახ გამოსახულებას, ზაფხულის კადრებს, მაგრამ მაინც დავიჯერეთ, რომ ეს რეალობა იყო. ამიტომ ეს ეფექტი, რა თქმა უნდა, არის და ვხედავთ. გვერდს ვერაულით პარასოციალურ ურთიერთობებს, როდესაც არა ბავშვებმა, ახლა რომელსაც დაუხსნა, რომ იცი რა არის ზღაპრის გმირი, ეს სინამდვილეში მოგონილი ან საერთოდაც არ უხსნი, ხო, მაგრამ მას ესე ჯერა, რომ ნამდვილი პერსონაჟები არიან. საუბარია დასრულ ადამიანებზე, რომლებიც პერსონაჟებს აღიქვავენ როგორც რეალურ, ანუ მსახიობებს აღიქვავენ როგორც პერსონაჟებს. დოქტორი ჰაუსი, ცნობილი სერიალი, ამერიკული სერიალი, სადაც ჰიუ ლორი თამაშობს და თქვენ წარმოიდგინეთ, წლების მანძილზე მას მისდიოდა წერილები, ანალიზებით და დასრული ადამიანები, რომლებმაც იცოდნენ, რომ ის მსახიობი იყო, მას სთხოვდნენ იმას, რომ სწორი დიაგნოზი დაესვა. და ეს არ იყო ცალკეული შემთხვევა, ეს იყო ზუსტად ის, რასაც თუნდაც ჩვენს ვხედავთ ხოლმე ჩვენს რეალობაში ან სოციალურ ქსელებში, როდესაც აი მსახიობის განკითხვა მიდის, ან ქუჩაში შეიძლება შეხვდნენ ჩემი ცოლის დაქალების პერსონაჟს და მას ეჩხუბონ იმის გამო, ან პირიქით, თქვათ, სიმპათია გამოხატონ იმის გამო, რაც მან გააკეთა. ამ დროს მსახიობი უხსნის, რომ იცი რა, მე მსახიობი ვარ, ის პერსონაჟია, მაგრამ ადამიანისთვის აი ამ ზღვარის გავლება რეალობასა და ფსევდორეალობას შორის და გამოგონილს შორის თითქოს ცოტა გაპერფთალებული არის. ხა Facebook-ის ეპოქაში უკვე ვირტუალური რეალობა ცალკე შესწავლის საგანი არის და ეს ცალკე მიმართულება არის კვლევებისთვის ძალიან საინტერესო. მედია რა ელემენტებს იყენებს იმისთვის, რომ ადამიანის ტვინზე მოახდინოს ზეგავლენა. ტრანსის ელემენტები, ჰიპნოზის ელემენტები, რომელიც შემოდის იმისთვის, რომ ჩვენ ვიყოთ ზემოქმედების ქვეშ. აქ არის რამოდენიმე მომენტი საინტერესო. პირველი, რაც მე მინდა რომ თქვენ გაჩვენოთ, ეს არის საინფორმაციო გამოშვების ქუდი, რომელსაც აქვს თითქმის აი ნებისმიერი ტელევიზიის საინფორმაციო ქუდი რო ნახოთ, იქ აქცენტი გაკეთებული არის იმაზე, რომ აუცილებელია მოხდეს კონკრეტულ საგანზე ფოკუსირება და კონცენტრირება. ფსიქოთერაპიის დროსაც ფსიქოლოგები დამეთანხმებიან, არის ხო შეიძლება საათი იყოს მაგალითად და თხოვს კლიენტს ფსიქოთერაპევტი, რომ აი მასზე გააკეთოს კონცენტრირება იმისთვის, რომ კომფორტულად იგრძნოს თავი და სავარაუდოდ შეიძლება იწყებდეს ათვლას იმისთვის, რომ ადამიანი გადავიდეს კომფორტულ მდგომარეობაში და ტრანსი ეს არის კომფორტული მდგომარეობა, რომელიც ადამიანს ექმნება. ასეთ დროს შეტყობინებები მოდის ძალიან ზოგადი, არ შეიძლება ადამიანს მაგალითად უთხრა, რომ
თქვენ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ თავი თქვენთვის სასურველ უსაფრთხო ადგილას, მაგრამ არ უკონკრეტებს უსაფრთხო ადგილი რა არის, იმიტომ რომ ერთი ადამიანისთვის რაც არის უსაფრთხო ადგილი, მეორე ადამიანისთვის ეს შეიძლება არ იყოს. ამიტომ ესეთი ზოგადი პატერნი არის, რომ ადამიანმა თავი იგრძნოს კომფორტულად, მას შეუძლია უყუროს, შეუძლია არ უყუროს, შეუძლია გადართოს, შეუძლია არ გადართოს, მაგრამ აი ჩვენს ქცევებსაც თუ გავიხსენებთ მედიასთან ურთიერთობაზე, რომ ვიცით, რომ 8 საათზე, 9 საათზე ან 6 საათზე არის საინფორმაციო გამოშვება, არა მარტო ის გვაინტერესებს ჩვენ რა ახალ ამბავს გვეტყვის საინფორმაციო გამოშვება, არამედ რაღაც სხვა გვიზიდავს და როგორც აღმოჩნდა ტვინი ტრანსის დროს იმდენად კომფორტულ მდგომარეობაშია, რომ სწორედ ეს მომენტი არის ძალიან მიმზიდველი. მოდით ვნახოთ ნიუსებში როგორ არის ეს ყველაფერი. აი ჩვენ ხედავთ, რომ აი countdown-ია, ხო? ის რაც თუნდაც ჰიპნოზის დროს გამოიყენება, რომ 9, 8, თქვათ 10 წინიდან ხდება, ან უკნიდან ხდება, ეს პატერნი გამოიყენება საინფორმაციო ქუდებში, ანუ შესავალში. ამ დროს ხდება, რა თქმა უნდა, ეკრანთან მიჯაჭვულობა, იმიტომ რომ ზუსტად იცი, რომ რაღაც პერიოდის მერე, დროის მერე დადგება შედეგი, ანუ მიიღებ, ესე ვთქვათ, ჯილდოს. BBC იგივე არის, ხო, რომ რვაწამი და მუსიკაც ამ შემთხვევაში არის რიტმული, ხმა უნდა იყოს წამყვანის მონოტონური და ცოტა ჰიპნოტაბელური ეფექტი იქნება ამით. პირველი არხი იგივე ხო საათი და ნელ-ნელა უახლოვდება იმ დროს. ანუ ჩვენც ახლა ძალიან მალე უკვე დავიწყებთ დისკუსიის ნაწილს 5 წუთში და ეს ათვლაც დაწყებულია, რომელიც ადამიანს გარკვეულ კომფორტის განცდას უჩენს. ანუ დასაწყისში აუცილებელი არის, რომ ტრანსის დროს ადამიანმა მიიღოს თანხმობა და ნიუსის დასაწყისში, საინფორმაციო გამოშვების დასაწყისშიც გარკვეული თანხმობის მიღება ხდება, რომ კი, მე ნამდვილად გიყურებ და ეხლა პირველ ნიუსს დავუშვათ, პირველ ბლოკს ვნახავ და ის ინფორმაცია, რომელიც მოდის პირველ ბლოკში, ანუ უშუალოდ აი ამ ალგორითმის მერე, რომელსაც ვნახავთ ჩვენ, ქუდის მერე, საინფორმაციო გამოშვების დაწყების წინ, არის ყველაზე ეფექტური იმისთვის, რომ ადამიანს დარჩეს ის ინფორმაცია, რომელიც მას მერეა. ამიტომ არის, რომ იგივე პოლიტიკოსები თუ ჟურნალისტები ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ იმას, რომ აი პირველ ბლოკში მოხდეს მაინც და მაინც და საინფორმაციო გამოშვების დასაწყისში მოხდეს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ციკლურობა, რომ საინფორმაციო გამოშვებაში არ შეიძლება ერთი ამბავი იყოს 15 წუთი, მეორე ამბავი იყოს 3 წუთი. ანუ ტრანს რაც ახასიათებს ის, რომ დროის პერიოდი უნდა იყოს ეს ქრონომეტრაჟი დაცული, ეს ციკლურობა, ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა ჩვენ ტელევიზიაში აი გვაქვს ხოლმე მაგალითი, რომ აი მიდის ესე ზუსტად აწყობილი ახალი ამბები და უცბად შეიძლება ჩართვა იყოს, თქვათ ამ პოლიტიკოსის ან რომელიმე ღონისძიებიდან, რომელიც ხდება 15 წუთი და მერე თითქოს იკარგება კიდევაც ინტერესი.
პროცესის მონაწილეობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ადამიანს ბუნებრივია საკუთარ ქვეყანაში მიმდინარე ამბებს უფრო მეტად უყურებს, იმიტომ რომ ამ პროცესის მონაწილეა, ვიდრე საერთაშორისო ამბებს, თუმცა საერთაშორისო ამბებისში ჩართულობასაც განაპირობებს ის, როგორ მიკავშირდება ეს ყველაფერი მე, აი ხა ნოტრ-დამის ხანძრის ამბავი რო იყო, Facebook-ი აივსო მაგალითად იმის, რომ აი მეც ნამყოფი ვარ იქ, ხო? და მე როგორ მახსოვს ნოტრ-დამი, აი ამის ფოტოებს დებდნენ ადამიანები, რომ რაღაცნაირად პროცესის თითქოს თანამონაწილეებიც გამხდარიყვნენ. და ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის ანონსებით თხრობა. თურმე ადამიანს უფრო მეტად ამახსოვრდება ის და ამას უამრავი კვლევა ადასტურებს, უფრო მეტად ამახსოვრდება შეუსრულებელი დავალებები. ანუ სადღაც ბავშვობაში ტესტი რო ვერ დაწერე კარგად, შეიძლება მთელი ცხოვრება გესიზმრებოდეს ის გამოცდა. ან სერიალი, რომელიც წყდება ძალიან საინტერესო ადგილას, არა და 5 წამი, 10 წამი იყო საჭირო იმისთვის, რომ გაგეგო ყველაფერი, ხო? აი მაინდა-მაინც იქ არის გაწყვეტილი და იქმნება ტვინის ფუნქციონირება არის ისეთი, რომ ტვინს უნდა რომ პროცესი დაასრულოს. აი გეშტალტი, რასაც ეძახიან, რომ დასრულებული პროცესი ნახოს. ამიტომ ველოდებით, რომ რეკლამა მალე გავიდეს, რომ აი ვნახო ის როგორ დასრულდება. ხა ნიუსებში როგორ არის ეს გადმოთარგმნილი ეს ყველაფერი, ხო? ნიუსებში არის გადმოთარგმნილი იმგვარად, რომ პატარ-პატარა ანონსებს გვაძლევენ, ანუ რას იხილავთ 2 წუთში. და იქ არ არის მთლიანი ამბავი მოყოლილი, არამედ არის ზუსტად ესეთი შეწყვეტილი ამბები, რომელიც ტვინს, რა თქმა უნდა, აძლევს იმ სიგნალს, რომ გინდა რომ ისევე დარჩე ტელევიზორთან, ისევე იყო მიჯაჭული ტელევიზორს და უყურო ამბებს. იგივე ეფექტი არის მაგალითად ადამიანი, როდესაც თამაშობს კომპიუტერულ თამაშებს, რომ მას უნდა რომ რაღაც გარკვეულ დონეზე, რასაც ლეველს ეძახიან, დაძლიოს, რომ მიიღოს ჯილდო, მაგრამ აღმოჩნდა, რომ თამაში არ არის დასრულებული, იმიტომ რომ ახალი ლეველი გამოჩნდა. მერე კიდე სურს, რომ ესეც დაასრულოს, მაგრამ აღმოჩნდა, რომ კიდე აქვს რაღაც დასასრულებელი და ღამეებსაც კი ათენებენ ადამიანები იმ პროცესში, რომ რეალურად აი ეს სერიალების ყურების დროსაც არის, თამაშების ყურების დროსაც არის. მათ შორის ეს ეხება ისეთ გადაცემებს და ისეთ ამბებს, სადაც არის ყვირილი ძალადობა, ნეგატიური ფრეიმები არის ძალიან ბევრი და ხანდახან გვიკვირს ხო, რომ ადამიანი, რომელიც გაურბის სტრესს, სინამდვილეში რატომ უყურებს ესეთ ამბებს, ამ ძაფსიუჟეტიან ფილმებს რატომ უყურებს. არა და როგორც აღმოჩნდა, ადამიანს სწორედ სიამოვნებს ის მომენტი, სიამოვნებს შიშიდან განთავისუფლება და ამ სტრესისგან განთავისუფლება და რაც არ უნდა მოხდეს, მან იცის, რომ ეს ყველაფერი ხდება ტელევიზორში და ეს უკვე მას ანიჭებს გარკვეულ კომფორტის განცდას. ანუ თამაშის დროს, კომპიუტერული თამაშის დროს, რო ხუთჯერ მოკლავენ, მართალია გულიც უჩქარდება, მართალია ეს ადრენალინი არის, ბუნებრივია, მაგრამ სადღაც ღრმად გულში მან იცის, რომ ეს ყველაფერი მოგონილია, ამიტომ მძაფრ ემოციებსაც განიცდის და ის კომფორტიც აქვს, რომ ნებისმიერ დროს გამორთავს ამ ტელევიზორს და გავა სხვაგან. ამიტომ ეს მიჯაჭულობაც, რა თქმა უნდა, აქვს ტელევიზიას. ნებისმიერი თერაპიული სეანსის მერე, რომელსაც ტრანსი ახლავს თან, აუცილებელი არის მერე დამერწმუნებიან ფსიქოლოგები, ეს არის შეარინგი, ანუ მოსაზრებების გაცვლა გამოსვლა იმის შესახებ, თუ კლიენტს აქვს ამისი სურვილი, როგორი იყო ეს ტრანსი, რა ეფექტი აქვს და ანუ რა საჩუქარს იღებს ის რეალურად ამ ტრანსიდან, ხო? რას გამოიტანს. მედიაში ესეთი ფუნქცია იმისთვის, რომ ფრეიმები იყოს დაზუსტდეს ფრეიმები, ანუ მარტო ის კი არ ვიცოდეთ, რაზე ვიფიქროთ, არამედ როგორ ვიფიქროთ, აქვს ტოქ-შოუ, სადაც ადამიანები სხდებიან და დღის მანძილზე რა ამბებიც მათ მიიღეს, ყველაზე მნიშვნელოვანს, ან პრაიმინგის ეფექტით, ყველაზე მნიშვნელოვანს გამოყოფენ და იქ აქვთ დისკუსია. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი შეცდომა არის მათ შორის პოლიტიკოსების და მთავრობების, როდესაც ტოქ-შოუებს ხურავენ, იმიტომ რომ ადამიანს უკმაყოფილების განცდა ბუნებრივია უჩნდება, იმიტომ რომ მას სურს აი ამ ზემოქმედების შედეგად, რომელიც მასზე მედია მოახდინა, შემდეგ თავისუფალ სივრცეში ეს ყველაფერი განიხილოს. ამიტომ
ბუნებრივია რჩება ყველა მთავრობას და პოლიტიკოსებს, რომ მეტი ტოქ-შოუ იყოს, სადაც მიმდინარე დღის საკითხების გარჩევა მოხდება. თუ ეს არ მოხდა ტელევიზიაში, რა თქმა უნდა, ეს გრძელდება სამზარეულოში, ეს გრძელდება ქუჩაში და მედიის კვლევარები ამბობენ, რომ ფრეიმების ჩამოყალიბებისთვის, აი ზუსტად იმ გამოსახულებების ჩამოყალიბებისთვის, რაც ადამიანს უჩნდება, ეს პროცესი უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ის კონკრეტულად რას აჩვენებს მედია. როგორ განიხილავენ შემდეგ ამ საკითხს, ეს არის მთავარი მაფორმირებელი საკითხი. ისეთ გარემოში, მედია გარემოში, როგორშიც ჩვენ ვართ, სადაც ძალიან ბევრი ნეგატივია, ამაზე რა თქმა უნდა, ფიქრობენ მთელ მსოფლიოში, როგორ უნდა მოხდეს სწორედ გაშუქება პრობლემების და ყველა თანხმდება იმაზე, რომ ჟურნალისტიკის მთავარი ფუნქცია არის პრობლემებზე საუბარი და ვერ დამალავ პრობლემებს, იმიტომ რომ ესეც რეალობის დამახინჯება, ამიტომ პრობლემაზე უნდა ვისაუბროთ, მაგრამ რა ემართება ადამიანს, რომელსაც მუდმივად ვეუბნებით, რომ ეს პრობლემა, მაგალითად გაზით ადამიანი გაიგუდა, მაგალითად იქ 13 ივნისია და რაღაც აშინელება მოხდა და თავაზობენ ესეთ გამოსავალს, რომ მედია უნდა იყოს პროსოციალური და მედიამ იქვე უნდა უთხრას მაყურებელს, რა უნდა გააკეთოს მაყურებელმა იმისთვის, რომ თვითონ გადარჩეს. ან აჩვენოს მეტი ემპათია, მეტი სოლიდარობა, აი ის რაც ჩვენმა მოსახლეობამ 13 ივნის ძალიან ბუნებრივად გააკეთა, ხო? ეს არ იყო მარტო ის, რომ Facebook-ზე ის აფიქსირებს თავის სოლიდარობას, რასაც აი კლიკტივიზმს და სტალკტივიზმს ეძახიან. ეს რეალურად იყო არა ვირტუალურ სამყაროში, ამით რეალურ სამყაროში გადასული სამოქალაქო აქტივობა. მაგრამ ამის პროვოცირება და ამის ჩვენება თავისუფლად შეუძლია მედიას, რომ ერთის მხრივ აჩვენოს რა არის პრობლემა, მაგრამ მაყურებელს ისიც უთხრას თვითონ რას წაიღებს ამ საინფორმაციო გამოშვების თუ ტოქ-შოუს ნახვის მერე, თვითონ რა სარგებელს მიიღებს, პრობლემიდან გამოსავალი რაშია, რომ ამასთან მინიშნებები გააკეთოს და ეს არის ჟურნალისტიკის მომავალი, მათ შორის ჩვენთანაც, რომ მარტო ნეგატივზე საუბარი საჭიროა და პრობლემებზე საუბარიც საჭიროა, მაგრამ ამ პრობლემებიდან გამოსავალზე საუბარიც საჭირო არის. მეტი აღქმა რეალობის ისეთის, როგორიც არის, ბუნებრივი არის ძალიან სასარგებლო. სიტყვა ფრეიმი, როდესაც ვახსენე, ფრეიმის ძალიან კარგი მეტაფორა არის ფანჯარა. მაგალითად, იმისთვის რომ ჩვენ ნახოთ რა ხდება კეკელიძეზე, შეგვიძლია გავიხედოთ აი ამ ფანჯარაში, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ზუსტად ეს პეიზაჟი იქნება კეკელიძის მთელი სურათი, იმიტომ რომ რუკა არ არის ტერიტორია, თუ ამ ფანჯარას გადმოვიტანთ სხვაგან, დავინახავთ აბსოლუტურად სულ სხვა ფრეიმს და ძალიან სასარგებლო და ძალიან მნიშვნელოვანია არის, რომ რეალობის აღქმა იყოს, რაც შეიძლება ზუსტი და აი იმ ფილტრებით, რომლებიც ჩვენ გვაქვს, არ მახინჯდებოდეს და მედია წიგნიერების დონეც იყოს მაღალი, ადამიანმა იცოდეს, სად არის ყალბი მოგონილი ამბავი, რომელიც ახლა დღევანდელი ტექნოლოგიებით და გრიმებით თავისუფლად შეიძლება რომ შეიქმნას და სად არის რეალობა. ამიტომ მე გთავაზობთ, რომ დავბრუნდეთ რეალობაში აქ და ახლა. მადლობა იმისთვის, რომ ჩემთან ერთად იმოგზაურეთ ძალიან ბევრი თემის გარშემო. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, აქ ჩვენთან მე-6 კორპუსში და მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად, მადლობა მაყურებელს. ჩვენ ახლა შეგვიძლია რომ დისკუსიის ნაწილზე გადავიდეთ და ვისაუბროთ იმ საკითხებზე, რომელ საკითხებსაც თქვენ ჩათვლით და ეს რა თქმა უნდა არის ძალიან კარგი თუ თქვენ კითხვები გაქვთ. ან თუ არ გაქვთ, მაინც რა თქმა უნდა ეს თქვენი არჩევანია. დიდი მადლობა.